გათბობის კვების მონტაჟისთვის აუცილებელი კომპონენტები: პირველი, გათბობის კვები; მეორე, კოლექტორი; მესამე, გაზის მილი ჩამკეტი ვენტილით. გათბობის კვებიდან რადიატორზე მიმავალი ცხელი წყალი. B. რადიატორებიდან კოლექტორის გავლით კვებზე მომავალი წყალი. C. გათბობის კვებიდან აბანოში და სამზარეულოში მიმავალი ცხელი წყალი. D. კვებში შემავალი ცივი წყალი. F. ფილტრები. G. ვენტილები. I. ამერიკანგები. ასევე კედელზე დამიწების კონტაქტით საშთებცილო როზეტი და აუცილებლად დაგჭირდებათ სტაბილიზატორიც, რომ ზრუნველყოთ სტაბილური ძაბვა.